Padiaslis radicaluri narativi propagandisti საქართველოს teritoriul მთლიანობის აღდგენას თეორიულ დონეზე უშვებს და სვამს კითხვას. Გვინდა გაერთიანება ორ სეპარატისტულ რეგიონთან, როგორც რუსეთის მონათუ, ვიცხოვროთ დამოუკიდებელ საქართველოში, როგორც ევროკავშირის წევრმა ამ ორი რეგიონის გარეშე. Თემის დეტალები ცაბა ხუჩია გვერდება პირდაპირ ეთერში. Varlam, tu padi aslis, kithus shinars, განვიხილავთ, შეიძლება ითქვას, რომ ბიზნესმენმა, რომელიც პროპაგანდისტული განცხადებებით გამოირჩევა, ფაქტობრივად ევროკავშირის სტატუსი და ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება სასორზე დააყენა. Padi asli, თეორიულ დონეზე ნამდვილად უშვებს უახლოეს მომავალში აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დაბრუნებას, თუმცა სკანდალურია გზავნილი, რომელიც პროპაგანდისტმა შეკითხვის ფორმით გააჟღერა. Გვინდა გაერთიანება ორ სეპარატისტულ რეგიონთან, როგორც რუსეთის მონათუ, ვიცხოვროთ დამოუკიდებელ საქართველოში, როგორც ევროკავშირის წევრმა ამ ორი რეგიონის გარეშე. Teoriulat daușat rom Ruseti Ivanishvilis Abkhazetisa da Samkhret Osetis dabrunebas dahpirda. Kitva romelis titulma kartulma patiosna duna dausva sakutar tavs. Minda gavirtiande or separatistul regiontan da vitskhovro matdan rogorc Rusetis modam, tu minda vitskhovro damouqideblat da tavisuplat rogorc Evrokavshiris tsevma am ori regionis gareshe. Propagandistii sam gzavnil supasuhes khelisuplebashi, rogorc irkveba martvel partiashi, Padi Aslis mravali propagandistuli ganzkhadebebi aqt mosmenili, shesabamisad kartuloznebashi dartsqunebulebi arian, rom am gzavnilis ukan opozitsiis is natsili dgas, romelis radikaluri ksevebit gamoircheva da akhla Padi Aslis sashualebit tsdilobs arsebuli narativis sazogadoebashi shemotanas. Rogorc kartuli otsnebis ganzkhadebebidan ugebulobt khelisuplebistvis sagareo politikuri prioriteti evrokavshirshi integratsia, tumtsa umaghles ero ლამოსანას ტერიტორიულ მთლიანობის მშვიდობიანად აღდგენა წარმოადგენს. Padi Asli თავის არაფერს წერს, ის არის ნაცმოძრაობის და ფსევდოლიბერალების ერთ-ერთი გამორჩეული ჟღალებში პროპაგანდისტი, აქედან გამომდინარე სახმოვანებს ხოლმე იმ გზავნილებს, რომელთა გატესტვაც უნდა ხოლმე კოლექტიურ ნაცმოძრაობას. Ამ შემთხვევაში ეს არის უკიდურესად შემაშფოთებელი სატესტო გზავნილი, ის პირდაპირ სასწორზე აყენებს ერთხარეს ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მიღებას და მეორე მხარეს აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დათმობას. Რა თქმა უნდა, ჩვენი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი არის ევროკავშირში ინტეგრაცია, მაგრამ ჩვენთვის არის, რა თქმა უნდა, უმაღლესი ეროვნული ამოცანა მშვიდობიანი გზით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და არავის არ მოიცემთ უფლებას, რომ საზოგადოება შეაბაროს ასეთი ნარატივის. Ეს არის მონური აზროვნება, ეს არის აგენტების აზროვნება. Ამ ადამიანს სამშობლო არ გააჩნია და ცხადია. Მე არ მიკურს ასეთი განცხადებები. Ჩემთვის, როგორც ქართველისთვის, ამ ქვეყანაში დაბადებულისთვის, ყველაზე მთავარი მამოძრავებელი ეს არის ამ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. Ბიზნესმენმა და პროპაგანდისტმა Padi Aslim შესაბამისი გზავნილი სოციალურ ქსელში გაავრცელა.